სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. წმინდა მღვდელმთავარი იოანე ოქროპირი სიწყრფელისა და ცვიერების შესახებ. ვის არ განაცვიფრებს და გააოგნებს წრფელი კაცი, ვის არ მიიზიდავს იგი, რომელშიც საერთოდ არ არის სივერაგი, ვინ ცხონდება თუ არა იგი, ვის ეკუთვნის უდიდესი სიკეთენი თუ არა მას. განა წემსებმა პირველებმა არ მოისმინეს ანგელოზთა ხარება, განა იოსები არ იყო წრფელი კაცი, რომელიც არ შეაშინა მრუშობის ცილის სწავნება და არ განაწყო ბოროტის საქმელა, განა წრფელნი არ აირჩია უფალმა მოციქულებად. ნათქვამია კურთხევა უფლისაი თავსა ზედა უხვისასა, ანდა რომელ ვიდოდეს სიწრფუებით, ვალს იგი სასოებით, როგორც გვასწავლის იგავთა წიგნი. მართალია მეტყვი შენ, მაგრამ კეთილ გონიერებად საჭიროა. არადა რა არის სიწრფელე თუ არა კეთილ გონიერება. როდესაც ვინმეს მიმართ რაიმე ცუდს საერთოდ არ ეჭვ, მაშინ ავს ვერც შენ ჩაიფიქრე. როდესაც არაფერი გწყინს, შენც ძვირ უხსენებელი იქნები. ვინმემ დაგჩაგრა, არ დადარდიანებულ ხარ. ცილი დაგწამა, არაფერი დაგიკარგავს. შენი შეშურდათ, ამით ოდენავადაც არ დაგშავებია რამე. სიწრფელე ერთგვარი გზაა სიბრძნისაკენ. არავინ არის სულით ისე მშვენიერი, როგორც წრფელი კაცი. დარდიანი, მოწყენილი და კუშტი კაცის გარეგნობას თუნდაც შესახედავად ლამაზი იყოს, ბევრი რამ აკლდება, ხოლო უზრუნველად და მშვიდად მომღიმარ ადამიანს მომხიბლელობა ემატება. ასე მოსდის სულსაც და მას ათასობით კეთილი საქმე ჰქონდეს გაკეთებული, ბოღმა თელს მის სილამაზეს გააკარწყლებს. გულღია და წრფელი სული კი პირიქით უფრო მშვენიერი ხდება. წრფელ კაცთან დაახლოებაც უსაფრთხოა, თუკი ის მტრად მოგეკიდებათ, მასთან შერიგება ძიოლია. ასეთ ადამიანს არც დაცვა სჭირდება და არც გუშაგი, არც ჯაჭვები და არც ხუნდები. ღრმა სიმშვიდის სიკეთით იხარებს თავადაც და გადასცემს თავის ირგული მყოფთაც. კითხავ, რა მოხდება თუ ასეთი კაცი ბოროტ ადამიანთა საზოგადოებაში აღმოჩნდება? ღმერთი, ვინც სიწრფელეს გვავალებს, მას ხელს გაუწოდის. ვინ იყო დავითზე წრფელი, ან საულზე ცბიერი, არადა ვის დარჩა გამარჯვება. იოსებზე რაღა ვთქვათ, განა ის გულწრფელად არ მივიდა თავის ქალბატონთან, რომელსაც მზაკრული განზრახვა ჰქონდა, მაგრამ მითხარ, მიადგა მას რაიმე ზიანი. ვინ იყო აბელზე წრფელი და კაინზე ცბიერი და ისევ იოსები, განა იგი გულწრფელად არ ეპყრობოდა თავის ძმებს. განა იმიტომ არ განდიდდა, რომ მათ ნიადაგნდობით ესაუბრებოდა. ისინი კი ყველაფერს საკუთარ ბოროტ განზრახვათა შესაბამისად აღიქვამდნენ. მათ იოსებმა თავისი სიზმრები უამბო, ერთხელ მეორედ არ გაფრთხილდა, ისევ წავიდა მათთან და საჭმელი წაუღო. სულაც არ ეშინოდა მათი და მთელი არსებით ღმერთს ენდობოდა. რაც მეტად მტრულად ეპყრობოდნენ, ის მით უფრო ძმურად ექცეოდა. ღმერთს შეეძლო, არც დაეშვა მისი ჩავარდნა ძმების ხელთ, მაგრამ დაუშვა იმიტომ, რომ ეჩვენებინა სასწაული. იოსებს ძმები როგორ მუხანათურად მოექცნენ, ის კი მათზე მაღლა დადგა. ამრიგად, თუ წრფელ კაცს რაიმე დაუშავდება, ეს იქნება არა თავისი, არამედ სხვისი ბრალი, ხოლო ცბიერი
დარტყმას აყენებს მარტო საკუთარ თავს და სხვას არავის, რადგან თავის მტერია. მისი სული ამიტომაც მუდამ ნაღლობს და დარდიანი, ფიქრები ეძალება. თუ ვინმეს უსმენს, ან რაიმეს ეუბნება, თითქოს კიცხავს და ბრალს ზდებს მას. მეგობრობა და თანხმობა მისთვის უცხოა. სამაგიეროდ ისეთ ადამიანს ჭუბი, მტრობა და უსიამოვნებანი არ აგლია. ეჭვი საკუთარი თავის მიმართაც უჩნდება. ძილიც ისევე არ სიამოვნებს, როგორც სხვა ყველაფერი. თუ ცოლი ჰყავს, მაშინ ყველას მტრობს და გაუგვის. რა კი გაუთავებლად ეჭვიანობს, მუდამ რაღაცის ეშინია. ღმრთის თვისება სამართლიანობა, სიმართლე. ხოლო ეშმაკის თვისება სიცრუე და მზაკრობა. ასე რომ ქრისტიან ადამიანს თვისება ღვთაებრივი უნდა ჰქონდეს. აქედან გამომდინარე, მისთვის უნდა უცხო იყოს ტყუილი და მზაკრობა. შეიძლება ადამიანმა უნებლიეთ რაღაც შეცდომა დაუშვას, უნებლიეთ, მაგრამ განზრახვით ცბიერება, მზაკრობა ეს არის უკვე მსახურება დემონისა. ასე რომ ჩვენც დავფიქრდეთ და თუ რაიმეს ისე ვაკეთებთ, რომ მასში სიცრუე და მზაკრობა ურევია, სასწრაფოდ განვეშოროთ. თუ კი გვინდა რომ ღმერთი არ დავკარგოთ. ღმერთმა დაგლოცოთ და გავაკეთოთ.